აქტივისტები, საზოგადოებრივი აზრის ლიდერები, ასევე სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები შეუერთდნენ. ზაინიციატივო ჯგუფის წევრებმა პირველი სამუშაო შეხვედრა გამართეს, სადაც იდეები გაცვალეს და კამპანიის სამოქმედო გეგმა შეიმუშავეს. მთავარი საკითხები, რაზეც საინიციატივო ჯგუფმა შეხვედრის დროს იმსჯელა, ვაქცინაციის პროცესის გააქტიურების ხელშეწყობა, მისი აუცილებლობისკენ მოწოდება და მოსახლეობაში ინფორმაციის მაქსიმალურად გავრცელება იყო. ინფლუენსერების ორგანიზებით გამართა შეხვედრა, რომლის მთავარი მიზანია ჩამოვაყალიბოთ ადამიანთა ჯგუფი, ადამიანთა წრე, რომელიც ძალიან მნიშვნელოვან საქმეს გააკეთებს პანდემიის პროცესში. და ეს პროცესი არის, რომ სწორი და მართებული ინფორმაცია მიიტანოს საზოგადოებამდე და რაც მთავარია, შესთავაზოს სხვადასხვა ტიპის იდეები, როგორ შეიძლება დავამარცხოთ პანდემიას. შეხვედრა ძალიან მნიშვნელოვანია იმ კუთხით, რომ ჩვენ ყველა ჩვენი ხრიდან უნდა ვეცადოთ, რომ რაღაცნაირად დავასრულოთ ეს დაუსრულებელი პანდემია და ყველაფერი გავაკეთოთ ამისთვის. და როგორც ჩვეულებრივი რიგითი მოქალაქე, მეც ვგრძნობ ამ პასუხისმგებლობას და ჩემი შესაძლებლობების ფარგლებში მინდა, რომ წვლილი შევიტანო. მოამბე პირდაპირ ეთერში 9 საათზე დაბრუნდება დროებით.